დღევანდელ სწრაფად ცვალებად ბიზნეს გარემოში ბუღალტრული ცოდნა აღარ არის მხოლოდ ბუღალტრების პრეროგატივა. ის აუცილებელია ნებისმიერი პროფესიის ადამიანისთვის. იქნება ეს მეწარმე, მენეჯერი თუ ადამიანი, რომელიც ცდილობს ეფექტურად მართოს საკუთარი ფინანსები. სწორედ ამიტომ ფინოს და სმარტ აკადემიის თანამშრომლობით შეიქმნა უნიკალური ბუღალტრული კურსი. კურსი ბუღალტერია და საგადასახადო კოდექსი პრაქტიკაში გაძლევს შესაძლებლობას მიიღოთ ცოდნა და პრაქტიკული უნარები, რაც გამოგადგება პროფესიულ ზრდაში. სილაბუსი მოიცავს სამ ეტაპს: ბუღალტრული აღრიცხვის საფუძვლები, საგადასახადო კანონმდებლობის მიმოხილვა და პრაქტიკული ბუღალტერია რეალური მონაცემების გამოყენებით. ჩვენი თითოეული შეხვედრა იქნება ინტერაქციული. პერიოდული ქვიზები და დავალებები კი საშუალებას მოგცემს შეაჯამო შენი ცოდნა. გაივლი ფინანსური აღრიცხვისა და ანგარიშგების ელემენტებს, საგადასახადო ტერმინოლოგიასა და საქართველოში მოქმედ გადასახადებს, საგადასახადო სამართალდარღვევებსა და სანქციებს. ასევე გაეცნობი ძირითად საგადასახადო დოკუმენტაციაზე და ერეს პორტალზე მუშაობას. სწავლება მიმდინარეობს ბუღალტრული პროგრამა ფინოს გამოყენებით. კურსის ბოლოს შეასრულებ ფინალურ პროექტს, სადაც შექმნი ბუღალტრულ ბაზას რეალური მონაცემების გამოყენებით. ეს უნიკალური გამოცდილება შენს რეზიუმეს გაამდიდრებს და დაგეხმარება კარიერაში პირველი ნაბიჯების გადადგმაში. თუ გსურს მიიღო ხარისხიანი ბუღალტრული განათლება, რომელიც სრულად შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს, მაშინ ეს კურსი შენთვის არის. დროა შემოგვიერთდე.